ცერნის შემეცნებითი ფესტივალი საქართველოში სამეცნიერო და ინოვაციურ ტექნოლოგიებზე დაფუძნებულ საერთაშორისო სამეცნიერო და საგანმანათლებლო ღონისძიებებს საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტი მასპინძლობს. ფესტივალი მოიცავს სამ განსხვავებულ ღონისძიებას, რომელთა მიზანიც ახალგაზრდა თაობებში ფუნდამენტური კვლევებისადმი ინჟინერიის, IT ტექნოლოგიებისა და მათემატიკისადმი ინტერესის გაზრდა წარმოადგენს. ღონისძიების ფარგლებში ეწყობა მასტერკლასები სკოლის მოსწავლეებისა და სტუდენტებისათვის, ასევე ცერნის სამეცნიერო შემეცნებითი ვორკშოპი და გამოფენა, რომელიც 26 ოქტომბრამდე გაგრძელდება. ორგანიზაცია, სადაც ახალი აღმოჩენები ხდება, იბადება ფიზიკაში, ფუნდამენტურ მეცნიერებაში და ასევე იბადება ახალი ტექნოლოგიები. ტექნიკურ უნივერსიტეტში არის ბირთვული ინჟინერიის ცენტრი, სადაც ახლა ამჟამად დასაქმებული არის 10 ახალგაზრდა. Ეს ბირთვული ინჟინერიის ცენტრი მუშაობს მარტო მხოლოდ ცერნის თემატიკებს. Დეტალურად აგვიხსენეს რა პროცესები ხდება სერნიში. ასევე გავიგეთ უამრავი რამ როგორ კვლევებს ატარებ, რა კვლევებს ატარებ და როგორ. Და იმედი მაქვს, რომ ესეთი კონფერენციები ხშირად გამართება იმისათვის, რომ ჩვენ სკოლის მოსწავლეებმა უფრო მეტი რამ გავიგოთ მეცნიერებებზე და მათ გამოყენებებზე.